კლავ მოგესალმებით ყველას, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ვისაუბრებ იმაზე, თუ რატომ აღარ ვეზიარები და ალბათ ზიარებასაც შევეხები, მე როგორ დავინახე ზიარების არსი. Და ვისაც გსურთ დარჩით შემთან, ვისაც არ გსურთ შეგიძლიათ გადახვიდეთ სხვა გვერდზე. Მე მინდა მოგახსენოთ ის, რომ YouTube-ზე ყველა ჩემი ვიდეო ამ ბოლო დროს მაინც იჭრება. Ანუ ბოლო რაღაც წუთები ეჭრება ხოლმე, რატომ ეჭრება არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში YouTube-ზე ყველა ვიდეოს მიჭრიან და სამწუხაროა, რომ YouTube-ერები ვეღარ ხედავენ ჩემს მთლიან ვიდეოებს, ანუ მთლიან ვერსიას ვიდეოებისას. Და დღეს მქონდა ესეთი საუბარი ერთ-ერთ ქალბატონთან და ძალიან განიცდიდა იმას, რომ მე არ ვეზიარები. Საუბარი არა, ეს იყო მესიჯებით გაგზავნ, გამოგზავნა და ძალიან განიცდის ეს ქალბატონი, რომ მე არ ვეზიარები, სახელს არ ვასახელებ, მაგრამ მინდა ამ თემასთან ეს თემა გავშალო და მოგესალმებელია. Გავშალო და ყველას ჩემი პოზიცია გაგაცნოთ. ანუ ჩემი ვითარება გაგაცნოთ, ვისაც გაინტერესებთ ახლა, რა თქმა უნდა, რა, რომ აი თქვენ რას იზავდით ჩემ ადგილზე, რო ყოფილიყავით. აი მე აგიხსნით ერთ-ერთი ყველაფერს, როგორ მოხდა და რანაირად ის, რომ რა გავიარე მე საერთოდ და შემდეგ თქვენ ეზიარებოდით თუ არა ამის მერე ჩემს ადგილზე რო ყოფილიყავით, მაინტერესებთ თქვენი აზრი და დამიწერეთ თქვენი აზრი, რომ აი მე ესე ვიზავდი. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ მე ძალიან, ესე იგი 2004 წელს წავედი გერმანიაში. მაშინ არც ეკლესიები იყო საქართველოში იმდენად მაღალ დონეზე განვითარებული, აქა თუ იქ ტარდებოდა, აქა იქ ტარდებოდა, ესე იგი რაღაც წირვები, ამ წირვებზე ხანდახან ჩვენთან სკოლაში რო დაიწყეს წირვების ჩატარება, ვესწრებოდი. Da, საბოლოო ჯამში, ანუ 14 წლის რომ გავხდი მე მოვინათლე, ანუ დაჟინებული, ჩემი დაჟინებული მოთხოვნით მინდოდა რომ მოვნათრულიყავი და მოვინათლე და 14 წლიდან 17 წლამდე, ესე იგი ჩემთან მოდის ძალიან დიდი ცვლილებები, რაც შეეხება სარწმუნოებას, სარწმუნოებასთან დაკავშირებით. Არა მხოლოდ მღვდლები მაშინ ბევრად არ იყვნენ, არამედ აი იმ ხალხს, რომელიც ეკლესიაში დადიოდა, მე უსვამდი კითხვებს, ისეთ კითხვებს, რომ ამ კითხვებზე პასუხი არ ქონდათ. Შემდეგ ამას ამ ყველაფერს დავანებე თავი და გავყევი ჩემს პროფესიას, რომ მოგეხსენებათ, რომ მე იმ პერიოდში ჩავაბარე პანტომიმაზე თეატრალურში და პანტომიმის ჯგუფიდან, ბატონ შალიკაშვილიდან მოვხდი შემდეგ კახა ბაკურაძესთან დასში. კახა ბაკურაძესთან როდესაც მოვხდი, იქ ასევე საინტერესო თავგადასავალი გადამხდა ერთ ბერთან დაკავშირებით. არ ვიცი ეს ბერი იყო თუ ყოველ შემთხვევაში რას უწოდებდა თავისას, მე არ მიკითხავს ამ ადამიანისთვის, მაგრამ ეს იყო ბერულ კაბაში ჩაცმული პიროვნება, რომელიც მოვიდა და დაესწრო ჩვენს ეციუდებს. ეციუდების დროს, როდესაც ჩემი ჯერი დადგა, ესე იგი შევასრულე ისეთი ეციუდი, ეს ჩვენიდან მომდინარეობდა ეს ეციუდები, რომ ძალიან ენერგიული და სხვანაირი ვიყავი ამ ეციუდების შესრულების დროს და მე თვითონ მიკვირდა ჩემი თავის, რომ აი ეს როგორ მოვახერხე, თქო რა. და საბოლოო ჯამში რო დასრულდა ეს ეციუდები და ყველამ წრეზე რომ მოვახერხეთ ამ ეციუდების, ყველამ რომ შევასრულეთ ეციუდები, ამ ბერმა, რომელსაც ერქვა თუ არ ვცდები გიორგი, რომელიც უკვე ცხოვრობდა 10 წელი განდეგილად, ესე იგი თებში მარტოდ, მოვიდა და გადამიხადა მადლობა. Და მე ვკითხი ამ ბერს, რომ რატომ იხდით მეთქი მადლობას და შენ იციო ეს რატომაც გიხდიო მადლობასო. Და ამ მადლობის გადახდის მიზანი მაინტერესებდა დიდი ხანი. Ანუ 10 წელი ვიფიქრე იმაზე, რომ რატო გადამიხადა ამ ადამიანმა მადლობა მე იმ ეციუდის შესრულებაში. Და ეს ეციუდის შესრულება ძალიან კარგად მახსოვს, როგორიც იყო. ეციუდი იყო ასეთი, ესე იგი მიგივთვებოდა მუსიკა და ამ მუსიკის მიხედვით უნდა შეგესრულებინა შენიდან რაც მოდიოდა ის. ამ ეციუდში, როდესაც ჩვენ
წრეზე ვიჯექით, ხომ? წრეზე უნდა გემოძრავა, ხო? აი ამ წრეზე დავრბოდი და ერთი რამდენჯერმე დავეცემოდი. ავდგებოდი, გავრბოდი კიდე, დავეცემოდი, ან ზოგი ხან თავში ჩამარტყავდნენ, ხან კრავდნენ, ხან დამეჯახებოდნენ. ამ ეციუჩა ესე იგი რამდენჯერმე დავეცი და ავდექი და წავედი და ვიარე და ვირბინე და ვირბინე და საბოლოო ჯამში კარი გავაღე და მუხლებზე დავეცი და იქ ბედნიერი ვიყავი. აი ესეთი ეციუდი იყო და მართალი გითხრათ მე ვერ მივხვდი იმ დროს, როცა ბერმა მადლობა მომიხადა. Raze mihti da madlobas. Tumca mani choda rom es vicodi, magram romel droshi vicodi me es, isici choda rom indros sheilva mi ar vicodi, magram mere autsilovnat miuxtevodi da es mainc itvleba chodnat. Anu atsqoshi iqo is beri, sakmaot seriozulad gasuli beri iqo, anu gasuli astralurshi gasuli, astralshi gasuli beri iqo, romelis dros drois migma azrovnebda ukve da მისგან მე არაერთი კიდევ სხვა მითითება მივიღე, რომლები მითითება არა, მინიშნება მივიღე, რომელიც შემდეგ მართლა დიდი ხანი გამყვა თან და ვფიქრობდი, რომ აი ეს რას ნიშნავს, რას ნიშნავდა ეს სიტყვები მისი. 2004 წელს, ესე იგი 2002 წელს მე ჩავაბარე პანტომიმაზე და 2004 წელს წავედი უკვე გერმანიაში. ორი წელი ვიყავი მე საქართველოში და ვსწავლობდი პანტომიმაზე და შემდეგ ვიყავი კახა ბაკურაძის დასში ერთი წელისა და დაახლოებით. როდესაც მე გერმანიაში წავედი 2004 წელს 18 წლის ასაკში 2014 წლამდე მე ვიყავი გერმანიაში. ესე იგი მე გავიარე გერმანიაში მთელი განვითარების საკმაო ეტაპი, განათლების მხრივ თუ პიროვნული განვითარების მხრივ. და მინდა გითხრათ, რომ არც ერთხელ მე გერმანიაში არც ერთ რელიგიისთვის არ მიმიმართავს. ერთადერთი მახსოვს, რომ როდესაც ძალიან გამიჭირდა რაღაცა შემთხვევაში, ცუდად ვიყავი და აი ეს ცუდად ყოფნის მომენტი რო ჩამივარ და თვიური გადასახადები რაც იყო გადასახადი ის, რომ აი მაგალითად უნდა გადაგეხადა დაზღვევა, საცხოვრებელი, სწავლის ფული ხო უნდა გადაგეხადა და ერთადერთი მახსოვს, რომ მაშინ მითხრეს, რომ მიმართე კათოლიკურ ეკლესიას, რომელიც იძლევა ესე იგი ფულად დახმარებას და მე კათოლიკურ ეკლესიას იმ პერიოდში ფულად დახმარებისთვის მივმართე, რომ მათ ჩემთვის თქვათ სტუდენტური და ის იყო ორგანიზაცია, რომელსაც სტუდენტებს ეხმარებოდნენ და მართლაც კათოლიკურმა ეკლესიამ 600 ევრო მაჩუქა. რაც ძალიან დამეხმარა სხვათა შორის, უკვე გამოვჯამრთელი და ჩვეულებრივად წავედი სამსახურში და ჩვეულებრივად ავკრიფე ის დრო, რაც დამეკარგა ფინანსური მხრივ. და ერთადერთი შეხება რელიგიასთან იყო ეს, რომ აი ფულის გამო მე მიმართე კათოლიკურ ეკლესიას. არც არაფერი არ მოუთხოვია კათოლიკურ ეკლესიას ჩემთვის სანაცვლოდ, რომ აი გახდი ჩვენი წევრი, ან ეს გახდი, ჩვეულებრივად იქ აღნიშნე, რომ ვარ მე მართლმადიდებელი ორთოდოქსი, ანუ მართლმადიდებელი და მართლმადიდებელ ადამიანებსაც ეხმარებოდა კათოლიკური ეკლესია. არანაირი იქ შეცვლა და ის არ მოუთხოვია, რომ აი ხლა შენ გახდი ჩვენი წევრი და მე მოგცემთ ფულს. ხო, არ იყო ეგრე, დაეხმარნენ ჩვეულებრივად იქ მუსულმან ხალხსაც ეხმარებოდნენ, ვინც იყვნენ და სხვათა შორის ძალიან საინტერესო თავგადასავალი მაქვს, როდესაც სტუდენტ კოლეჯში ვსწავლობდი, იქ ინტერნაციონალის ყველა მხრიდან იყვნენ და იქ იყვნენ არაბებიც, არაბები, იქ იყვნენ თურქები, იქ იყვნენ ყველა და წარმოიდგინეთ რომ როდესაც მე ამ დღეში ვიყავი, რომ მუშაობდი და თან ვსწავლობდი, ხომ? იქ ხო ეხლა ჩვენი ჯგუფი ხო ერკვეოდა ერთმანეთთან, საუბრობდით ამ საკითხებში და სხვათა შორის ერთადერთი, ვინც ყურადღება გამოიჩინა ის, რომ მე აი ამ პერიოდში ავად ვიყავი და გამიცდა ეს სტუდენტ კოლეჯი და ცუდად რომ ვიყავი, თან ვიყავი, ესე იგი, ჯგუფის, რა ქვია ქართულად,
ვინც საუბრობს, ჯგუფის წევრი, რომელიც საუბრობს, ნუ რა ჯგუფი ამას ეს ამ პირს უკავშირდება და ეს პირი მე დამრიგებლებს უკავშირდება. მოკლედ შუამავალი ვიყავი ჯგუფსა და მასწავლებლებს შორის და მოხდა ესეთი რაღაცა, რომ არაბმა გოგომ, არაბმა და კიდევ ერთი იყო მის გარდა არაბი და თურქი, თურქი არ იყო ის გოგო. Ну, რაღაცა ეგეთი მუსულმანები იყვნენ ორივე რა. აი ამ მუსულმანებმა, ერთადერთი მუსულმანები დაინტერესდნენ იმით, რომ როდესაც გამოცხადდა სტუდენტ კოლეჯში აი ეს გაჭირებული სტუდენტებისთვის დახმარების გაწევა, ერთადერთი აი თავის თავზე კი არ მიიღეს, რომ აი ჩვენ ვართ გაჭირებული და ერთადერთი ვინც აღნიშნეს, აღნიშნეს, რომ მე ვიყავი, ესე იგი, გაჭირებული ფინანსებში და რომ სტუდენტ კოლეჯი მე დამხმარებოდა და სხვათა შორის 300 ევროთი დამეხმარა სტუდენტ კოლეჯი ვისი წყალობით, ისევე იმ გოგოების წყალობით, რომლებსაც შენ შეიძლება მუსულმანები უწოდოთ და ესე დალმაცერად შევხედოთ. არა, პირი ჯგუფხელი, ხო, აი ქეთი დამეხმარა, მადლობა. ჯგუფხელი ვიყავი და აი ამ ჯგუფხელობის ნიადაგზე მე რომ არ გამოვცხადი ჯგუფში, მაინცამაინც მაშინ გამოცხადდა ეს. მოკლედ, ერთი სიტყვით, ეს გოგოები მე დამეხმარნენ იმაში, რომ ეს დახმარება ჩემზე გამოვიდა. ესე გამოვიდა თუ ჩემზე გაიღეს, მიუხედავად იმისა, რომ მე იქ არ ვიყავი. ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან საინტერესო პროცესები იყო. იქ ყველაზე საინტერესო პროცესი ის იყო, რომ აქ შემასწავლა მე ღმერთმა ის, რომ ყველა ეროვნების ხალხი სულ საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, ეს მუსულმანია თუ ეს ჩინელია თუ იაპონელი, ყველანი იყვნენ. ჩინელი, იაპონელი, უკრაინელი, მონღოლი, არაბი, ნუ მოკლედ ვიყავით ინტერნაციონალური სტუდენტ კოლეჯის მოსწავლეები და ყველა გამაცნო ღმერთმა რა, ყველა ქვეყნის წარმომადგენელი და ყველა რელიგიის წარმომადგენელი ადამიანი გამაცნო და დამანახა, რომ ყველაში არის ადამიანობა, ყველაში. მარტო მართლმადიდებლები არ გადავრჩებით. ყველა ადამიანი არის ღვთისშვილი. მიუხედავად იმისა, აი გაჭირების დროს ვინც გიდგას მხარში, ის განსაკუთრებულად ღმერთთან ახლოს არის. ეხლა რა ხდება, როდესაც მე გერმანიაში სასწავლებელს დავამთავრებ, გადავწყვიტავ, რომ წამოვიდე საქართველოში და საქართველოში მოვდივარ. მე აი ამ პერიოდში უკვე ძალიან მორწმუნე ვარ, იმიტომ რომ გერმანიაში მქონდა ისეთი შეხება მე ქრისტესთან, ანუ პირდაპირ ქრისტეს ვესაუბრე, არა ხილულად, არამედ უხილველი ძალებით და ქრისტე დამიდგა გვერდში მე ამ დროს და მე გადავწყვიტავ, რომ საქართველოში წამოვიდე, დავტოვო გერმანია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიჭირდა საქართველოში წამოსვლა მენტალურად, იმიტომ რომ მე ძალიან გადართული ვიყავი გერმანულ კულტურაზე და შეჩვეული და შესიცხორცებული მქონდა გერმანული კულტურა და საქართველოში დაბრუნება მე ძალიან მიჭირდა, ძალიან მიჭირდა, მაგრამ მაინც გადავწყვიტე, რომ საქართველოში წამოვიდე და ხდება ესეთი რაღაც, რომ მართლაც აი ერთ-ერთი მოგზაურობის დროს საქართველოში, როცა ჩამოვდივარ, ვიცნობ ჩემს მომავალ მეუღლეს და საქართველოში ვიცნობ სწორედაც აი მონასტერში გავიცან ჩემი მეუღლე. ყოველ შემთხვევაში მე რა მინდა გითხრათ, რომ მე ვიყავი ამ პერიოდში ძალიან მორწმუნე. მორწმუნე ისეთი, რომ აი ესე იგი, ყველგან ყველაფერში, როგორც დღეს ქრისტეს ვხედავდი, როგორც დღეს ქრისტეს ვხედავ ყველაფერში, მე მეგონა, რომ ეკლესიაშიც ქრისტეა, გესმით? აი მე არანაირად არ მეგონებოდა, რომ ეკლესიაში მე ქრისტეს ვერ დავინახავდი და ხდება ესეთი რამ. ჩამოვდივარ საქართველოში, ჩემი მეუღლე მოინათლება მართლმადიდებლურად, მისი მეჯვარეც, პეტრე პავლობის დღეს ჩემი მეუღლე მოინათლება მისი მეჯვარეც და დავქორწინებით ამავდროულად იმ დღესვე 2016 წელს და აქედან იწყება მერე მთელი ცვლილებები, რაც იწყება. იწყება ის, რომ დროთა განმავლობაში მიხდებოდა მე, ესე იგი, არაერთ მონასტერში მისვლა, სტუმრობა და მათი გაცნობა. და თანდათან ვაკვირდებოდი მე ამ ხალხს, რომ ამ ხალხს ქრისტე არ აინტერესებს. ამათგან ქრისტე შორს არის. და რაც უფრო მე ქრისტეში ვძლიერდებოდი, მით უფრო ხედავდი, რომ ეს ხალხი ნელთვილად მორწმუნეა.
razet Cristi ambobsom, neltvil morts uneps, trevlis Cristera, titkmis trevlis rangshi gagavs, rom ararian eseni, sorat morts uneni, tu antebuli Cristiani arhashen, neltvili morts une versheva sa supeveș. Da, drota ganmalobashi me, amas tandatan vagurdebodi rom. Ise tragaceps, hedaudi da, ise tragaceps, vismendi rom. Trapez zobis dros rom. Es khalki metki Kristesan zalian shorts aris. Magram ekha me ra uplebam khonda shepcinavdegvebodi, rodesats me upelaparakobda, khom? Ra uplebam khonda, magram khonda. Khonda upleba, magram ar vaketebdi. Sakme imashia rom sabolo jamshi didi ai am brzolis dros rom es khalki Kristestan ar aris, me Kristes vedzeb da sabolo jamshi patriarktan momixda misla. Patriarktan sanam mividodi, me manamde uko didi gansatselebi mkonda patriarkze momdioda chorebi, khmebi da ase shem chorebi ar vizi, ramdenad chorebi savaraudot simartleebi momdioda da ai amasan dakavshirebit shems mamaosanats araertkhel mak saubari nasaubri ro patriarkze momdis eseta es ambebi da ramdenad martalia, ramdenad zoria da nu mokret erti sitqvit verapers ver meugneba es chemi mamao, magram ertsi dgesats ამაყენა ღმერთმა და მითხრა რომ თავად ნახე ვინ არის. თავად ნახე ვინ არის. Თუმცა მე იმ პერიოდში, როდესაც მე ამ ხმა მიკარნახა, ადეკი ეს ქვები წაუღე პატრიარქსა, მიდი აღდგომა დღეს თურმე აღდგომა დღე ყოფილა, მე რა ვიცოდი აღდგომა დღე თუ იყო, ჯერ ცეცხლი არ გადმოსულა. Da, მაინც შაბათს რომ უნდა გადმოსულიყო, კვირას გადმოვიდა ცეცხლი იმ დღეს. Ხო და აღდგომა დღე არისო, მეგობრებო, ეს. Აღდგომა არისო ეს დღე. Magram აღდგომა დაიწყო იმ დღეს. Მივედი, მაგრამ რომ მივდიოდი არ ვიცოდი, რატომ მივდიოდი არ ვიცოდი. Მერე გავიგე რატომ მივდიოდი, რატომ იმიყვანა იქ ღმერთმა, მერე გავიგე. Და რა გავიგე ახლა, აი ნახეთ რა. Მიუხედავად იმისა, რომ მე წინა პერიოდში სანამ პატრიარქთან მივიდოდი, არაერთხელ ჩავწერე ვიდეო, გაუგზავნე ერთ მღვდელს რომელიც ახლო ჩემი ოჯახის მამ ჩემი მეუღლის მღდელი იყო და ვუთხარი რომ იქრემ რამენაირად მიაწოდოთ ეს ვიდეო პატრიარქს. Მე ვცდილობდი პატრიარქთან დაკავშირებას მანამდე ძალიან დიდი ხანი, მაგრამ სანაცვლოდ მივიღე რა, რომ ეს გოგო არის ფსიქიკურად შეშლილი. Აი ესე შემრაცხა ეკლესიამ და ეკლესიის საპატრიარქოს ფსიქოლოგებმა. Ასე შემრაცხეს მე, რომ მე ვიყავი ფსიქიკურად შეშლილი. Და საბოლოო ჯამში ღმერთმა ამაღებინა ეს ორი ქვა და მიმიყვანა პატრიარქთან და დამანახა ვინ არის ფსიქიკურად შეშლილი. Რომ ფსიქიკურად შეშლილია სრულიად საპატრიარქო, რომელიც ვითომ ქრისტეს იბრალებს თავზე, თავის თავზე, რომ ქრისტიანია და სტუმარს არ უშობს სახლში, მით უმეტეს ნათესავს სტუმარს. თავის ნათლულს. Da, cucana, თვალნათლი გახდა ჩემთვის ის, რომ მე კი არ ვარ აქ, ის არ აქვია ხიბლში და შემცდარი და ბოროტი მე კი არ მიკავშირდება, არამედ ბოროტი სადაც არის იქ გამოჩნდა. Სადაც ბოროტია, იქ ვერ იღებენ ღვთისმიერ სტუმარს, ვერ იღებენ. Ასე რომ ვერც მე ვერ მიმიღეს. Ამას გინდა დაარქვი რომ ის პატრიარქია და როგორ მიხვედი ეს უცნობი ადამ ჯერ ეგეთ უცნობი არ ვარ, მისი შვილი, მისი ნათლის დედა ვარ. Ну, ყოველ შემთხვევაში აქ დამანახა ღმერთმა რომ ისინი თავის თავზე იბრალებენ ქრისტიანობას, თუმცა არიან მგლები ცხვრის ტყავში გადაცმულები. Რატომ იცით? Სულ ერთია იმას რა დაერქმევა, იმას ოფიციალური ადგილი დაერქმევა, უშიშროების ადგილი დაერქმევა, იმას დაერქმევა პატრიარქი თუ იმას დაერქმევა პეტრე თუ პავლე, ჩემთვის პირველი ნიშანი იყო ეს როგორც ქრისტიანისთვის, თუ ქრისტესთან მიხვალ, ქრისტე კარს გაგიღებს. Სად არ გამიღეს კარი, სადაც ქრისტე არ არის, იქ არ გამიღეს კარი. Და აი აქ დამანახეს, რომ აქ ქრისტე არ არის. Თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ჩემს მეუღლეს თავისი მამაო ეუბნება, რომ მე უნდა წამიყვანოს მოტყუებით ფსიქიატრთან და დამალებინო წამლები, რომ ჩემ მე დამაწყნარონ, ხომ? Და ჩემი მეუღლე რომ
mama o să echitreba, rom, sa idani zito, e so, arit snopta, ce m-am urles, da, misma psiholog ma mitrao, a ja cu cocola pe linia toanatli, gahtarom, psiholog ma tawisi, tawisi, spici dar, guiarom, arawisa narak, supleba romila paracos da ici oraos, ce mze. Mama om ისმცნება დაარღვია რომ შენ მისი ქმარი აი თუკი მე მართლა ფსიქიკურად შეშლილი ვარ მისი ქმარი მოტყუებაზე და ცოლის შეცდენაზე კი არ დაარიგოს პირიქით რამენაირად იქნებ ეთქვა რომ მოიყვანე ჩვენთან ვისაუბროთ აბა იქნებ გავიცნო შენი მეუღლე რანაირია რას ფიქრობს როგორ არის მიუხედავად იმისა რომ ეს მამაო ტრაპეზზე ნანახი მყავს და არც ერთი სიტყვა არ დაცდენია ღმერთზე Cristeze, erti situația de scenie, magram, raze de scenie, ci, ik kame ce bis biznesse, ik imis biznesse, roma imas da finanseps, da imas imas, ai, ai sad vikawit, de bit. Anu, Cristeze, saubari merode sa ce vikitre, romet cu tamar mepes, tuki ori joari konda, tamar mepes, gulsak idi joari, Cristia zerti ak mholot. Da, tamar mepes, joarze rom vikitre, ori joari konda met, ki isi tari sodnen, ari sodnen. Da, araperi arițian magat, ma sajde, dragața lui Kitwaru Gagiș dezver, ar gagcemen pasus. Da, Cristian Matau și Gulsak i Dijuari, tanuna ceai colos saplauși. Es aris canoni, es aris dogma. Magram, tu ki tamar mepem, tau și Gulsak i Dijuari, ager, ce-i daguitova, mașin, rastan gokmet, ki sakit, ki da, sajde, pasuhi, vergam, carat, ca ma unde, mitro, ei, scoate, mi-e bitar, zaka, e bulka, mi-e cis business, e ubra intereseps, vidre, tamar mepis, Dijuari. Ai acvart megobreborom, aset adamianeps romlebic ithovs rtsmenas psihikurat sheshlilebs da aranormalurebs uzodeben. Da shemdeg rodesats mikhval patriarkhan, ai traks ro aknevs shishvel traks, nakhevrat shishvel traks, nutsa buzaladze imas upro miigebs vidre tavisi shvilis dedas, romelzec salaparako ak shentan. Amdeni khani ithovs shentan shekhvetras. Ara, me psihikurat sheshlili var, magram is romelic scenaze dgas da sakhalkhot traks iknevs shishvel traks, imas dalotsavs patriarkhi ki. Da modi mere da aset eklesias, romelzec aiseti meta ori udgas tavshi satana rom aris satanis mzgavshi rom aris da ara Kristes mzgavshi midi da imis ekleziastan misi msakhurebis khelit eziare mere shen Kristes pursa da khorts is sisxsa da khorts მიგიღებს ქრისტე. ესე იგი გამოდის რომ მე ჩემი არსით თუ ქრისტე შევუერთი და დავინახე რა დამანახა ქრისტე მაგათი ესე იგი სატანური საქციელები Mainz i kmivede da mainz vezia, ro, meho Kriste, metkuis rom, shen veraperi gaige merats ganakhe. Meho Kriste, metkuis amas. Ese gi or msakhurs ertat vemsakhuro, satanasats da Kristesats, rotsa Kristem a erti erchi damanakha rom mant Kristi ar aris. Arts erts aktsialshi Kristi ar aris, arts trapezze, arts sapatriarkhos karze. Arsad Kristi ar aris magatan. Damanakhet erti kristianuli saktsieli, romelis patriarhs gauketebia. Khe ro iqida da 75 dollariani khe ik tavis sapatriarkhoshi koshkebis ukan dafala damala da ik sheinakha. Eg aris kristianuli saktsieli? Damanakhet patriarhs romeli kristianuli Kristes nieris saktsieli gauketebia da me getqit rom me mtsdari viqavi. Damanakhet ერთი საქციელი მაჩვენეთ ქრისტეს ნიერი რომელი გააკეთა მაგაცმა. Გინდა გარეგნულად, გინდა სულიერად. სულიერად ეკუმენური გაერთიანების თავმჯდომარე გახდა. ეკუმენური გაერთიანების თავმჯდომარე იმას ნიშნავს რომ შენ ქრისტეს უღალატე და გახდი ამა ქვეყნისა მბრძანებლის ხე რა გქვია მარჯვენა ხელი. Ეკუმენური გაერთიანების თავმჯდომარე შენ რომ ხარ, შენ ხარ ავტომატურად სატანის მსახური. Და შენ თუ მე მატყუებ რომ ქრისტიანი ვარ, რომ მე მაშინ გკითხავ, სად ხარ ქრისტიანი დამანახე საქციელებში? Სად ხარ ქრისტიანი? Როდესაც ეკლესია უნდა იდგეს აი ამ დაუსაქმებელ ხალხს, რომელიც დაუსაქმებელია, რომელსაც ესე იგი გული ლამის არის გაუსკდეს უსაქმურობისგან, ისეთ დღეშია და არც თანხები აქვს და არც ფული აქვს და ბანკის მთლიანი აღებული აქვს ბანკს ჩვენი მოსახლეობა, როდესაც ეკლესია უნდა ცდილობდეს ისეთ რამეს, რომ გამოსავალი იპოვოს, რომ ხალხი ოდნავ მაინც
განტვირთოს აი ამ განსაცდელებისგან, რას აკეთებს? თვითონ უფრო ზედაჯდება ამ ხალხს, სთხოვს უფრო მეტს, რომ რაც შეიძლება მეტი შესაწირი, რაც შეიძლება მეტი ლოცვა, კურთხევა პატრიარქისთვის, რომელიც სატანის მსახურია, რაც შეიძლება მეტი შესაწირი, უკვე თქვი, მეტი ზეწოლა ის იმისა, რომ აი ილოცე, იმოდი ეკლესიაში. მოდი ეკლესიაში კი არა, იცი რა უნდა იყოს. ამდენი ეკლესიები გვაქვს ჩვენ, ამდენი დანგრეული ეკლესიები გვაქვს. თითოული მღვდელი რომ თავისი მრევლით შაბათს ან კვირას წირავდეს კი არა იქ რაღაცა რიტუალებით, ადგებოდეს ამ ხალხთან ერთად, წავიდოდეს თუნდაც სამშვილდეში, თუნდაც კაბენზე და გაწმენდნენ იქაურობას და მოაგვარებდნენ აქ ხალხი, ადამიანები, იცი რას იზავდნენ? ადამიანები ბუნებასთან დაკავშირდებოდნენ, განიტვირთებოდნენ, ღმერთს დაუკავშირდებოდნენ, ისეთ ადგილებში იქნებოდნენ, სადაც მიტოვებულია ჩვენი წინაპრების მიერ აშენებულ ეკლესიები, მიტოვებული და დანგრეულია. იმ ადგილზე მადლი იგრძნობა ხალხო, იმ ადგილზე მადლით შეივსებოდა ეს ხალხი და რო დაბრუნდებოდა საღამოს სახლში, იცი როგორი ბედნიერი იქნებოდა, ყველა პრობლემის გადაჭრას მოაგვარებდა, ყველა პრობლემას გადაჭრიდა. მაგრამ არა, მაინც უნდათ რომ იალდაბაოთ ის იახვეს და აი იმ სატანის ილიას ეკლესიას ემსახურონ, აი იმ ძველებური იუდეველი რიტუალებით. ეხლა მე მკითხავთ, შენ საიდან იცი რომ ძველებური რიტუალებია? რიტუალებში წაიკითხეთ, მაინც აიღეთ რიტუალები და წაიკითხეთ რა რიტუალები არსებობს და ამოიკითხავთ ჩვენ ეკლესიაში რომელი რიტუალებით სტარდება. შეიძლება მენორას იუდეველები იდგნენ და ზედ იმაშებოდნენ, რა ქვია, უკაცრავად რა, აღარ მინდა ცუდად ვილაპარაკო. პირდაპირ კაი, გავანებოთ თავი ბავშვი მიზის, აღარ ვიტყვი ცუდ სიტყვას. ამ შვიდფეხა მენორაზე, როცა ქრისტე მოვიდა, ერთხელ მაინც თუ ლოცია ამ შვიდფეხა მენორაზე, მითხარით რა? აი ერთხელ მაინც ულოცი ამ შვიდფეხა მენორაზე. ხალხო, გეუბნება ქრისტე სულ სხვა რამეს და შენ კიდე იმ იუდეველების წესებით და რიტუალებით აგრძელებ ცხოვრებას. მათი ჩაცმულობები უფრო მოგწონს, ვიდრე ქრისტეს ნიერად ჩვეულებრივი ტუნიკა რო გეცვას და ის რომ იმით რომ დადიოდე კაბა, ჩვეულებრივი შავი კი არა ხალხო, ტილოსფერი. თავზე არაფერი არ ეხურა ქრისტეს. ქუდებს დაიხურებენ და იქ ოქროებით და ვერცხლებით მოჭედილს. სად გითხრათ ქრისტემ რომ აი ესე დაემსგავსეთო? მე და მე მსგავსეთო ხო? მე და მე მსგავსეთო გითხრათ ხო ქრისტემ? რომელი მღვდელი გავს ქრისტეს გინდა ჩაცმულობი და გინდა საქციელებით, მითხარით? რომელ მღვდელს სურს ბუნებაში გავიდეს და ბუნებასთან ერთად რამე გააკეთოს, იქ ისაუბროს ხალხთან? ბუნება კი არა, იმ დღეს მიყვება ერთი ქალი რომ ჩვენ მამავესთან რომ ავდიოდითო, იქ სპურმალირიც მიქონდაო და გარეთ რომ მივდიოდითო, ერთხელ ესეთი რაღაც გვითხრაო ჩვენ მღვდელმაო რომ წამოდითო ჩემთანო, მე ძალიან კარგი ოთახი მაქვს, იქ დავსხდეთო, რა გვინდა ბუნებაში? წარმოგიდგენი, იქ დავსხდეთო და ვისაუბრეთ. ესე იგი ოთახს უფრო ამჯობინებ ვიდრე ბუნებას, ღვთის მიერ შექმნილ ბუნებას. შენ ხომ აქ სატანას ემსახურები და მე შენთან მოვიდე და ვეზიარო? რა ვეზიარო? თორე კი რა ვეზიარო? რას ვეზიარო? შენი ხელიდან მე რა ზიარება უნდა მივიღო, როცა შენ ქრისტეს გაგებაში არ ხარ? როცა შენ ეკუმენური გაერთიანების თავმჯდომარეს ემსახურები და მის წინააღმდეგ ერთი სიტყვა ვერ ამოგიღია, იმიტომ რომ გეშინია რამე არ გიქნან. გეშინია შენც არ დაგაბრანონ პედოფილობა ან რაღაცა ესეთი მსგავსი და გეშინია შენც არ განკვეთონ ეკლესიიდან, მე ვიღა მოგცემს ფულებს და ვიღა აჭმევს მე ოჯახს, ხომ? აი ამის გეშინია შენ როგორც მღვდელს და შენთან მოვიდე მე და მე ვეზიარო? ღმერთმა დამიფაროს, ღმერთმა ისე მაზიაროს რომ შენთან მოსვლა არ დამჭირდეს. ღმერთმა ყოველდღე მაზიარებს მე ღმერთი. რას უნდა ეზიარო ხალხო? რას? პურს და ღვინოს, რომელიც ნათითხნია იმათი? პურიც და ღვინოს რაღაცის შესისხორცებასთან არის დაკავშირებული. ქრისტე უნდა შეისისხორცო, შეიძლება ხორცო მისი არსი თეორიულად, ისევე პრაქტიკულად. ის მარტო ზიარება პური და ღვინო კი არ უნდა ჩაიდო პირში, უნდა შეიძლება ხორცო მისნაირად უნდა იცხოვრო. და თქვენ ფიქრობთ რომ მე
Oh, საწყალი გოგო, როგორ აცდინა ღმერთმა გზას. Არც ზიარება, აღარც ეზიარება. Oh, სულ ჩემზე შეგტკივად გული. Რატომ მაშინ არ შეგტკიოდათ გული, მე რო პატრიარქთან ვიდექი და ვამბობდი, არ მიშვებდნენ, არ მიშვებენ მეთქი. Ვინ მოვიდა ჩემთან, ვინ დამიდგა გვერდზე, აბა მითხარი? Ვისთან ვითხოვდი შესვლას? პატრიარქთან, იმასთან ხوار ვითხოვდი ზურაბიშვილთან. Patriarchan ვითხოვდი ხო შესვლას? Rato unda kondes Christian patriarchs kari chaketili gamagebinet. Ar sheuardnen da ar dakhotson? Chem nair adamianta rato unda kondes daketili kari aghdgoma dges. Gamagebinet vin moxvedit romeli chem tkuengani romeli zakha guli shektkivat chemze da ambot u isatsqali gogo romeze ziareba ziarebas aghari igebs egranaeri Christian unda iqos. Ღმერთმა აი გაგინათოთ გონება რა, ცა გაგიხსნათ და დაგანახოთ რატომაც არ ვიღებ მე ზიარებას და იმ დღეში ჩაგაყენოთ თქვენ, მე რა დღეში ჩამაყენა და აი ის გაგაცდევინოთ, ის გზა გაგავლევინოთ, რაც მე გავიარე და როგორც მე მიმახოთ რა ღმერთმა. ღმერთმა ეს დაუშვას. Amin, amenit, ra. Ai amas vitxom e ghmertisgan, imito ro svanairat rogor chans magari dabnelebuli gonebebi gakt, ra. Ver gaigebt tkuen. Malto ziarebaze gakt es koncentratsia gadatanili da ikro unda gavdes adamiani Kristes da ikro Kristes unda khedavde da Kristes aktsielebs ro unda khedavde mgdlebshi da patriarchshi mitumetes ega agaritsit. Amas ver khedavt da Khriste ro geubneba tuki dainakhav ikrom Khristi ar aris da ar shegishveben. Mashin daifertxe fekhebi da tsamodi ikidan meoret agar mikhvide. Da me kide miwide ik da veziaro. Rotsa manakha rom miwedi stumari da ar shemishves. Khriste sakhelit miwedi. Me ik vutkhari rom zetsiuri zalebisgan mier movedi ak. Ის კი არ უთხარი რომ ეშმაკმა მომიყვანა მეთქი. Მე უთხარი რომ ზეციურმა ძალებმა მომიყვანეს აქ. Da vin chema pehma mimigo? Arts erti ig qopi chemi pehis ghirsits ar aris. Chemi pehis bchkhilis ghirsi ar aris egeni. Vinc ig arian sheketil koshkis migma. Patriarkis chatvlit. Ratom, imito ro mat erti odena is ar aqt Khristes arts xiat, arts arsi, arts garegnuli, arts shinagani. Მე ნებისმიერი მღვდლის ხელიდან ვეზიარები, ვინც პატრიარქის ეპარქიაში არ არის. ვინც პატრიარქს ემსახურება ხალხო, ის არის სატანის მსახური. Მე როგორ მივიდე იმასთან და როგორ ვუთხრა, რომ მომეცი ზიარება სატანავ. სატანის მსახურო, მომეცი ზიარება, როგორ ვუთხრა მე იმას? Როცა ქრისტემ თვითონ მაზიარა. Da ვიღაცა იტყვის, ორა ხიბლშია, მე რო ხიბლში ვიყო, ხო ამბობთ რომ აგერ პატრიარქს ვინც განეკითხავს ნაკორჩხლები დაეყრებაო, სად არის ეს ნაკორჩხლები? Რატომ არ დამეყარა თავზე ეს ნაკორჩხლები? ღმერთმა დამიფაროს? Იმიტომ რომ ღმერთმა მიმიყვანა იქ. Და ღმერთზე უფრო ძლიერი ვენავინ ვერ იქნება და ღმერთი თუ არის სურვებს ნაკორჩხლებიც არ დამეყრება. Იმიტომ რომ ღვთის წინაშე მე მართალი ვარ. Da vin chemi pekhebia eg patriarchi rom arigebs ghtisgan mier stumars ghtis stumari khom ghtisa khalkho ratom arigebs ghmertisgan gzavnis stumars ratom arigebs mitkharit imito ro eshenia geubnebit magran chegoni aritsis me vin var zalyan kargat itsis vinch var da eshenia chemtan shekhvedris me rom es rom is rom me shemkhdes egreve gaiqvanen egreve moqodeba sho suls dalebs ikve. Da, რა თქმა უნდა, ეშინია, აბა რა. Მაგრამ მე გეტყვით რა, თუ პატრიარქი არ შემხვდება, მაგას ეგრი აწვალებენ როგორც არის რა, რომ დაათრევენ, როგორ ვერც დგას, ვერც ზის, ვერც ლაპარაკობს, ვერც ვერაფერს აღარა, უკვე სასყიდელი სარეცელზია უკვე რა. Da, sanam mi ar shemxteba, uar gauaresteba magis dgomareba da kide uaresad ikneba da kide upro uaresad da sabolo jamshi sanam tavis sinanumshi ar chavaik da ar itqis rom ai ekhla me vnebdebi, manamde ver moaxerxebs rom shemxtes.
ვერ მოახერხებს რომ შემხვდეს, მაგრამ სანამ გაიყვანენ ეგ თუ მე არ შემხვდა, მისი სული გაქრება. Სული მისი არ იარსებებს. Შო გამქრ დაიშრება მარტი უნაწილება და არც ის ნაწილები არ იარსებებენ. Ის არის ფაქტიურად უკვე გაქრობილი, გამქრალი ადამიანი, რომელიც ვეღარასოდეს სიცოცხლეში ვერ მოვა. Vegaras dros, verset droshi da verset sivrceshi. Is uke qvela sivrceshi da qvela droshi gakreba. Da, amitom vambob. Amitom vambob. Artsert suls ar surs gakroba. Da, tuki gakroba surs da tuki ver იღებს იმ ძალას, რომ მოინანიოს თავის აქციელები. Რა თქმა უნდა, ის მე ვერ შემხვდება, მაგრამ თუ კი ის მოახერხებს იმ ბოლო წუთს, როგორც ავაზაკმა მოახერხა, ავაზაკის მდგომარეობაში თუ მოახერხებს ბოლო წუთს მონანიებას, მისი სული ცხონდება, ხალხო. Ამიტომ არის, რომ ღმერთი ამდენს მაყვირებს მე და მე არაერთხელ უთხარი მათ. Vinț var. Da, ițit rar ees. Ițit rar ees, mă gubre, bă. Tkue nehla arvici ramdenat gaigept, ar gaigept, mă gram, mat zalian kargat ițit iano, čem zugan. Artserti zala artgaz garda gmertisa, ra? Ძალიან კარგად იციანეს. Აი როგორ იციან, იცი? Როგორც თქვენ იცით, რომ მე ქალი ვარ, ეხლა რომ მიყურებთ მე, ხო ქალი ვარ, აი ძუძუები მაქვს, ქალის სახე მაქვს, რაღაცნაირად შეიძლება კაცივით ყვირი ვარ და ვლაპარაკობ, მაგრამ ქალი რო ვარ, ხომ იცით ეს, ხო თვალნათლივ ჩანს. ისე ზუსტად იციან, რომ მე ვარ ღვთისგან გზავნილი. Da, ღმერთი რატო უშვებს ამდენ ხანს პატრიარქატ, ძალიან ამბიციურ ამეებს ამბობ. Ღმერთი რატო უშვებს ამდენ ხან პატრიარქატ, ღმერთი კი არა სატანა არის ეგ. Სატანა და რატო უშვებს ღმერთი სატანის არსებობას? Რატო? Ძალიან ამბიციურ ამეებს ამბობ, მაგ ასაკში ჩვენ შეიძლება უარესად ვიყოთ და ასაკი არ არსებობს ღმერთისთვის რა. Აქ არსებობს სულიერი განვითარება მხოლოდ. ასაკი არანაირ მნიშვნელობას არ წარმოადგენს ღმერთისთვის. Მისი სულის განვითარება წარმოადგენს მნიშვნელობას. Ოღონდ დამშვიდი და ბევრი აგრესია მოდის შენგან. Ეს ჩემი აზრი და ხალხოს კი არა, ხმა მიაწვდინე ვისაც საჭიროა. Თეო, მოდი რა, აი ღმერთო, გააგებინამ თეოს ჩემი მდგომარეობა რა, ძალიან გთხო, ჩემ დღეში ჩააგდეს. Შო, მეც აღარაფერს არ გისურვებ რა. Მე ვერ აგიხსნი. მე უფე სერაფიმასაც მივაწვდინე ხმა რომ იქ ვდგავარ საპატრიარქოს კარზე ვდგავარ. Მე უფე სერაფიმე იცი ვინ არის? პატრიარქის აღსარებების ჩამბარებელი. Აი იმ მე უფე სერაფიმეს მივაწვდინე ხმა. Და ის მე უფე სერაფიმე ჩემი ძმის ის არის, მე უფე არის, ჩემი ძმა არის მის ეპარქიაში. Აი ერთმანეთთან ჯდარ ვართ და ტრაპეზზე